დღეს ასევე ვიხილავთ პროგრამა აწარმოეს საქართველოში ფარგლებში კომპანია Woodmaster-ისთვის პირდაპირ მიყიდვის ფორმით პრივატიზების შესახებ განკარგულების პროექტს. ერთლარად გადაეცემა ამ კომპანიას ფართი და 50 ადამიანის დასაქმება იგეგმება და 1,793,000 ლარის ინვესტიციის განხორციელება და ეს პროგრამა ძალიან აქტიურად გრძელდება. ინტერესი დღესაც ისევე მაღალია და ამ პროგრამის შედეგები თანდათან დადგება. რა თქმა უნდა, დღეს უკვე არაერთი კომპანიაა გახსნილი, რომელმაც წინა პერიოდში მიიღო მონაწილეობა, თუმცა მომავალ პერიოდში ჩვენ ყოველდღიურად ვნახავთ სულ ახალ და ახალ კომპანიებს, რომლებიც იქნებიან ამ პროგრამის მონაწილეები, როგორც პროგრამა აწარმოეს საქართველოში, ასევე სოფლის მეურნეობის მიმართულებით არაერთი პროგრამის მონაწილე, ბენეფიციარი, და ეს კომპანიების შექმნის პროცესი გაგრძელდება, რაც სახელმწიფოს მხრიდან განსაკუთრებულ ყურადღებას მეტყველებს ახალი კომპანიების შექმნის მიმართულებით.